რეული მოსულა ჩვენთან და თუმცა დღევანდელი არჩევნების პერიოდში გვეკითხებია ვის ვიცე თხმა. ჯერ ერთი დავიეჩო მოხო ჩვენი ეკლესია განსხვავებულია სხვა სამწმუნოებისაგან, სხვა რელიგიებისაგან, რომ ჩვენთან თვითონ ადამიანი უნდა ქონდეს ორი აზროვნება. არ უნდა ხდებოდეს, რომ რაღაც რობოტად შექმნა ადამიანი, იმიტომ რომ მას არის მე მინახავს მაგალითად ეს რაღაც პოლიტიკური მოსაზრება აქვს, მეორე პოლიტიკური, მეორე მოსაზრება. მაგრამ მე ვეცდები, რომ დღეს მოკლედ ერთი აი ეს შინაგანი ამას არ ვიშობს ისე რომ გესაუბროთ, იმიტომ რომ მეორმა დამისვა ეს შეკითხვები, ვის უნდა მივცეთ ნევეგრაფე ხმა რაღაცა. აი რა არის ჩემო. ეს ქართული ადამიანები ერთგვარ ისეთ ტიპებში შეგვიყვანენ, არჩევნის შესაძლებლობა აღარ მოცეთ. ამას აკეთებს ღვთისმშობლის მთავარი, ამას ვეეშმა. თქვენ არის თვითონ რომ აქ რომელმე პოლიტიკური პიროვნება და ფიგურა მოვისაზროთ. ეს ივანიშვილი იქნება თუ სააკაშვილი. არა ჩემო. ჩვენ ერთი რამეს უნდა შევხედოთ, სწორი მიმართულებით, რომ ახლა მერტმა ჩვენ მოგცა ორი გზა. ერთია მონარქიული გზა, მეორე თეოკრატიული გზა. მონარქია, აი თუ გვაინტერესებს, საიდან მოვიდა და თეოკრატია საიდან მოვიდა, ჯერ ფასოს უნდა დავკვირდეთ. და ბევრამეს უფრო მიხვდებით, რომ თეოკრატიული გზა იყო და არის დღევანდელ დღემდე. სადაც ეკლესია ან ღვთის ხალხი მართავდნენ, ესე საჯულები იქნებოდა თუ მამამთავარნი თავის რჩეულებს სულათმაში ისრაელს. ანუ მე თუმეტე სახალათმაში დღესაც მართავს ეს ეკლესიას და მისი მესაჯი ჩვენ ყავს საქართველოში ილია მეორე. ხოლო მონარქიული გზა ჩემო ხახო ეს არის თქვენ ისეთ პირველი მეფე რომელიც საული მეფე იყო და ხალხის მოთხოვნით იქნა და ღვთის დაშვება იყო, არა ღვთის ნება კი არ იყო, დაშვება იყო პირველი მეფისა გამოჩინება ღვთისმოთხოვნილი მეფისა. ამიტომაც არის რომ ეს დინასტია მოდიოდა ძველაწმაში დავით მეფსალმონე და მისი შტო და ჩვენთანაც მადლობა ღმერთს ეს შტო შემოვიდა დავითის შტო ისევე ეს ბაგრატიონთა შტო და სწორედ ჩვენი ერთგვარი სოდოთა გამო ჩვენი არა გაერთიანება ერთად ერისა და ბერისა და კუცმაცებულობა საქართველოს მოგვიყანა მიგვიყანა იმ შედეგამდე რომ ჩვენ დავკარგეთ ეს გზა ის მიმართულება და ბოლო მეფე სოლომონის ტრაგიკული ცხოვრებაც ნათელი ზურეთ აგალითია თუ როგორ დევნილობა შეასრულა მან თავისი ცხოვრება. ამიტომ დანარჩენი ეს პროცესები რომელიც ამ მონარქიული გზას ებრძოდა აი ამ ჩვენ ეს პოლიტიკური ძალები რომელსაც კი მიუხედავად რომ ჩვენ იძულებული ვართ რომ ვინაიდან ერში ვართ მაინც კიდევ ეს არის ზედ თავზე ძალით მოდებული ჩვენზე. მაინც უნდა ვებედროთ ღმერთს, რათა აი მიმართულებაშიც სწორი პროცესი შედარები წარიმართოს. მაგრამ აი მოურ გზას ეუფლებოდა უფალი და დანარჩენი ამ გზაზე, ამიტომ უფრო თვითონ სტრუქტურასაც რო შეხედო, მიხვდები რომ ყოველთვის ქართული გენის და ქართული აი შინაგანი პროცესის მატარებელი არაზოს არ ყოფილა და ვერც იქნება ეს პარტიული სხვადასხვა სისტემა. ამიტომ ყველა ეს პოლიტიკოსები და ყველა თუ შეხედავ სამწუხაროა, ზოგს კრემლი მართავს, ზოგს ფრანგები საფრანგეთიდან იმართება, ზოგი ამერიკული ძალებია, როგორც კომუნისტები შემოვიდა და ზოგი ტროცკისტები, ტროცკი ამერიკის ძალა იყო, ზოგი ლენინი გერმანიის ძალა იყო და ასეთ რაღაცები. ეს პერიოდია და ამიტომ გეუბნებით რომ ჩვენ ისეთ სიტუაციებში ვართ, ქართული ადამიანი არჩევნების პროცესის ასე ვთქვათ ჩვენი ნების გამოხატულება სწორი არ აქვს. გვაქვს, მაგრამ როგორც იყო ბოლშევიზმი, აი ბოლშევიკები და ფაშისტები, ხო? ეკლესიისათვის და სულიერ სპორისათვის არც ერთი არ იყო მისაღები, მაგრამ როდესაც ომი წარიმართა ფეურმა მართმა დიდებულმა რომელიც თვითონ ბოლშევიკებისგან იყვნენ დევნილნი. ახეთ ხაზი უნდა გავუმართოთ. ემიგრაციაში მყოფი, მაგალითად ამერიკაში იქნება თუ სხვა ქვეყნებში ემიგრაციაში მყოფი ძალიან დიდი მამები, დემთავრები, რომელიც დევნილი იყო კომუნისტების აი ამ წითლების მიერ და ომი როდესაც არიმართა,
თვითონ თავის მრევლს მოუწოდენ ვილოცოთ რუსეთზე. წარმოვიდგინეთ. ასე არის, რომ როდესაც ომი რუსეთ-თურქეთის ომი მიდიოდა, მიუხედავად იმისა, რომ მოხდა, რომ შეავიწროვენ საპატრიარქო და გამოვიდა და ათონის თაზე უთხრა, რომ აი ილოცით თურქებზე, რომ გაიმარჯოს, სულიწმინდის მალი დაავსებული წმინდანები და კერძოდ უნდა წილადი ქართველი გამოვიდა, რომ ეს ყოვლად მიუღებელია, ეს არა ღვთისთვის საქმე, ჩვენ უნდა ვილოცოთ რუსეთზე. მოგამიგე, ესე რა არის, რომ ყოველთვის უნდა შეხედოთ სიღრმისეულად ვის უკან რა არის, რა უფრო მეტი საშიშროება. ჩვენ კი ხედავთ, რომ ძალიან დიდი ტრაგედია, ყველასფეროს რო შეხედავ, რომ მაგალითად ჩემთვის ყოველად მიუღებელია, როგორც მამა, როგორც მოძღვარიც, რომ მე მინახავს მაგალითად ძალიან ბევრი მეგობრები, მე წამართვა ნარკომანია, ჩემი სტუდენტობის მეგობრები, ჩემი თანაკლასელები რამოდენიმე, რომლებიც მაგალითად მიეც ახალგაზრდებიდან ამ ნარკოტიკებს, ბიჭები, რომლებიც აზრუნება, ვაჟკაცობა, ყველაფერი ასე ვთქვათ, გამოსაჩენი იყო, მაგრამ ხელაზე მიიყვანა ადამიანები, რომ ოჯახით დაუნგრია ბევრს და საწყლები ახალგაზრდა ასაკში და წავიდნენ აფრიკამდე. ანუ ჩვენთვის მიუღებელია ეს პროცესები, რაც დღეს არაკეთილმა ძალებმა ამა თუ იმ პოლიტიკური ძალებისგან ამოამთხე და უშედეგოდ ეს ბოროტება. მაგრამ არის მეორე ბოროტება, ესა სექტა. იმიტომ ჩვენ თუ შეხედავთ, სექტა ეს ყველაზე სულ, იმიტომ ქრისტიანულს ჩემი მტერი, ისიც კი ქრისტე, მაგრამ ეს ყველაზე მეტი საშიშია, რომელი ადამიანებს უკვე ზიზღი აქვთ მიდაპირ დედა ეკლესიის. იგი კი ხორცილი ანგარებით, ზოგიერთები სწორედ აი ამ პროცესებს ზეველი ფული იშოვენ. და თავის ეს გონება გამოტვინულია მხოლოდ დოლარების. დოლარების იქით ვერ ხედავ ვერაფერს. მაგრამ ის თავის წერია და კი და გამოდის ცირედ რაღაც ჩვენ დემა. ყველაზე მეტი საშიში შემოყვისა, რომ თუ სწორი მიმართულება არ გავაკეთეთ. სეკდა, როგორც ფაშისტები იყო, ფაშისტებს თავისი თვითონ ღმერთი წამდათ, მაგრამ ღმერთი სახელით კლავდა ხალხს და აწამებდნენ ასეთი კონცლაგერები, რაც მათმა მოაწყვე. კომუნისტებს არ ქონდათ ასეთი კაცო, რუსეთი ასეთ ამის არ უშობდა, როგორ ეკადრება კაცო, რაც პოლონეთში და დაგვირებას აწარმოებდნენ ისინი, რაც გენოციდი გააკეთენ მათ რელიგია, თუნდაც სერბეთში ვერ წარმოდი მუსაშები და ამგენის ხელით არამარტო ფაშისტებმა, არამედ ლათინებმაც. ეს არის ერთი წარმოუდგენელი გორდება. ამიტომ ჩვენ კიდევ გეუბნებით, ხშირად მე ხო ჩემ გონებაში ფიქრობ კაცო, მაგრამ მე მინახავს დიდი ადამიანები და ხედავ, რომ ჩვენ თუ გონებრივად სწორად არ მიმართეთ ეკლესიის დევნას, მალე დავაწყებით. იმიტომ რომ თუ მტერი აი ეს სექტანტური პროცესები ჩვენ დემოკრატიული სახით შემოგვიპარე, მოგამიგე, იცოდეთ, უფრო მეტ ბოროტებას ჩაიდენენ, ვიდრე ისინი რომ შემოაგლიჯევენ საქართველოს ტერიტორიაზე უცხო ჯარის მეშვეობით უნდა შემოვიდნენ მე. ამიტომ გადახედეთ თქვენ თვითონ ინტერნეტ ქსელებს, გადახედეთ მაგ ცხოვრებათა მოღვაწეობაზე, მიხვდებით ეს ბოკერიები გინდა, ეს უნდაც ეს სხვადასხვა ძალები, ბერძენი შუბები, ესენი არის სექტა ჩემო ხალხო. სექტა, რომელსაც ზურთ ეკლესია, ზურთ პატრიარქს, ქალი რო გამოვალა და აი ეს თურმე მთელი აი დადებილებას, ერისას აკეთებს მხოლოდ ეკლესია, ილია მეორეა მტერი თურმე იმის. ეს ყველაზე მეტი საშიში პროცესია. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ ჩემო ხალხო, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე კიდევ მეუბნები აი ამ დღევანდელ მთავრობამ ერს უღალატა, ძალიან ცუდად მოიქცა, ძალაუფლება, ასე იგი ერი ისეთ გული ატკინენ, მაგრამ საშიშრობა ისაა ჩემო ხალხო, რომ ამ ტკივილმა არ უნდა გამოგვიწვიოს მეორე უპირატესობა, რომ ერს არ უნდა შემოგვიპაროს წალებლები, სექტა, რომელიც სწორედ ამიტომ ქეშმაგისგან გათვლილი, რომ აი ამ ბოროტებით აი ჩაიდენ. იმიტომ რომ დაბალი იერარქიები თქვენ არ ეფიქროთ, აი ჩვენ თარო არის მაგალითად თუნდაც გამგებლები და ასეთ რაღაცები, ხო, ვინც არის ესენი ამ კლიმატს არ ქმნიან, ამას ქმნიან თავები, ის თავებს, რომელიც თავის მარიონეტებია, რომელიც გამოჩენილებს. და ამიტომ ასე თუ შეხედავ ჭკუატყოფელი არჩევნების წინ, რომელიც უნდა გაეკეთებია, თუ ჭკუატყოფელია და პატარა აზრუნება,
ეს დაუშვათ ამ პლანის თუ რაღაცის რეალიზაცია. არა, ესაა გაათვლილი პროცესები, რომ ერი გააბიტყრო და მოგვატყურო და მტერი მეორე უფრო ვარესი შემოგვიტყარო, რომელიც მტერია დიდი ეკლესიისა. მოგამიგეთ. იმიტომ რომ მტერი ბოლო ჯამს ერია, რომ 4-და კიდიდან შემოგვედებია. 4-და კიდიდან. და რომ უნდა გადაყლაპონ, მე დაატყდება განაგებ. ჩვენ არ უნდა კიდო მე არა ვარ პოლიტიკოსი, მაგრამ მე ჩემი შინაგანი არმაძის შესაძლებლობას რომ რმე რაც ჩემი უპირატესების აზრება მომისმენია რომ ის ჩემს უშვილოებთან ჩემი აზერი არ გამოხატო, იმიტომ რომ მე აი ეს პროცესი ძალიან მაშინებს რომ უნდა შევხედოთ ჩვენი მტერი სხვა არის, კი კიდო ისე როგორ აიცი მოსაწონი არ აქვს არც ერთ ფეროს მეორეს, მაგრამ სეკდა და ეკლესიის მდრობა, რომელსაც უკვე სიზღე და ხვათუზე რომ მოვიდნენ და კიდობეული თუ დემოკრატიულ სახით შემოვიდნენ, იგენ არჩევნები გაიმარჯვენ, იცოდეთ უფრო მეტ ზიანს მოგვაყენებენ, უფრო მეტად ეკლესიის დევნა მალე დაიწყება და თუ არა ამგეს ჩვენ ამოდენმე ქადაგებები ადრე ჰქონდა, ბოლოს ჩვენ ვიცით რომ ის ძალები დაბრუნდებია, მაგრამ დაბრუნდება როგორ, ამას აღნიშნულობა. თუ დემოკრატიულ სახე დაბრუნდა, მერე ძალიან ცუდ სამართლიან მდგომარეობას ჩავარდებით. არა სასულიერო დასი ელაპარაკი, არამედ ერი სულიერ მართლმადიდებლობა. და თუ კი მთელი ერი დაინახავს, რომ ეს სწორედ ვისაც რუსეთს აგინებდა, იმგენის ხორუტება არის და შემოიყვანს სუსტად ეს ჟარი, კიდობრივი მე მართლმადიდებლი რუსეთს ვენაც ვარ. მაგრამ დღეს რუსეთი დაპრობილია. და ჩვენც ასე ყავს მისი ეს არაფერი ამგვარად ფერი შეიცვალა. თორა ეს 70 წელიწადი, რასაც იყვნენ ეს ძველი პარტმუშაკები და ეგენი სუბიექტები, რომელსაც ტროცკისებს უწოდებდნენ და არა სხვას, იმიტომ რომ იმ კომუნისტურ პარტიაში დაც იყო ისეთი ძალები, რომელსაც ერი უყვარდა ჩემო ხალხი. იმიტომ რომ ლენინი გინდა, ტროცკი გინდა, ზინოვიევ კამენინი გინდა, თუ რომელიცგან ბულგარია, ესენი ყველა მტერი იყო მართლმადიდებელი რუსი იქნება თუ ქართველი. ყველა ეროვნებისა. იმიტომ ამგეს გრევის ამისულის მეტი არ უნდა. არ უნდა. ოდა ამიტომ უნდა ვეცადო ჩვენ რომ იქაც რომ არ ყოფილიყვენ. აი ძალიან დიდი ბაშკაცები მე ადრე ცოტა იყოს სულ სხვა შეხედულება ჰქონდა და სტალინის პიროვნების მიმართ და თუნდაც ბერიას მიმართ სულხვა ვიყავ, მაგრამ რაც უფრო მეტად მოვისმინე სხვისგან და ბევრ ამას ჩავხედე, მივთი რომ იქაც იყვნენ ისეთები, რომელსაც უყვარდათ მართლმადიდებლობას შინაგანად თავის სამშობლოდ და ერთგულები იყვნენ და ასეთებმა გადაწინეს მასონისური გეგმები ჩემო ხალხო. ასეთი დიდი ბუმბერაზე ადამიანების, როგორც ჩვენი წმინდა კალისტრატე და გინდა თუ ციცაძე თუ რომელიც გინდა, ხო, აი ჩვენი დიდი დემთავრების პატრიარქების ამგენის ლოცვა გადაგვაჩინა, ერის ლოცვა გადაგვაჩინა ჩვენ. რომ მოვედით, მაინც რაღაც სახება აქვს ქართველებს. ამიტომ ამას შევხედოთ, სწორი თვალით უნდა შევხედოთ, ხო, ყველაზე მეტი საშეში არის სეკდა არ უნდა დავულეს, რომელიც ერია დედეკლესი, იმიტომ რომ ესენი არ მალავდნენ. მე არ დამავიწყდება მზაკრულად, როგორ აკეთებდნენ და უნდოდათ სწორედ ამაზე მადლობა ღმერთს, რომ მოძრომის ხალხი ეკლესიის შტაბონებით აღუდგენ და არ მიეცა საშუალება ჩვენი სიწმინდების გატანა ამერიკაში, ბერძინის შვილები იყო თუ სხვადასხვა. არ იყვნენ ისეთი ძალები, რომლებიც მაგალითად დღესაც რო შეხედავ ჩვენ ხალხო, საერთოდ ზიზღი აქვს ეკლესიის მიმართ, ბერიტანებენ პატრიარქს, იმიტომ რომ სადაც პატრიარქს ვერ ისნიშნავ ქრისტეს ბერიტანებენ იგი. და სადაც ქრისტეს და პატრიარქს ეს ვერ გიტანებენ შენ ერთ მართლმადიდებლოს, ესენი იმას შაიდენენ, რაც არ გაუკეთებია სხვა მტერს, სანამ მოიქცევდნენ. და თუ არა მე წერია წინასამეტყველება მე წანაკითხი მაქვს ერთ-ერთი, ის რომელიც დღეს უფრო რუსული ჯარი, რუსული ჯარს არ ფიქრობ თქვენ რუსი გენერალიტეტი მართავდნენ, ამას მასონისური ძალები, ეს სიონისტები მართავენ, რომელიც დღეს ასე ვთქვათ დამკვიდრებულია აი ამ სათავეებში, რუსულ და ქართულ და ამგენ სათავეებში, ამგეს ანტიქრისტეს პირმშოებს უწოდებენ მამები. და ამგენის მიზანი უნდა იცოდეთ თქვენ, შემოვიდნენ კავკასიაში, ეს აუცილებ სომხეთში არიან და ახლა საქართველოს უნდა, იმიტომ სომხეთში თვითონ უკვე ბაზა აქვს რუსებს, იმიტომ რომ ეს რატო უნდა, ეს უნდა ფათუზე თურქეთ უნდა გაანადგურო, რატო? იმის გამო კი არა, თურქეთი არა ჩემო ხალხო, იმიტომ რომ თურქეთი ხელს უშლის ებრაელებს,
სოლომონის ტაძრის მშენებლობაში. იმიტომ რომ საღთო ომი არ უნდა კი წაიმართონ. ამიტომ აი ძალები იყენებენ აი ამ ძალას და გასავლელი აუცილებლად ჭირდებათ კავკასიიდან საქართველოს თურქულოს საქართველოში. ხოდა ამგეს ერთი გასულთ ორი რამე, ამიტომ კიდევ გეუბნებით, ჯობია დემოკრატიული სახით შემოსვლა, ჯობია ხელურად დავინახოთ. აი რომელში გეჩვენია ხა თქვენ? აი მაგათაც შენშოთ უნდა წარუდგინონ და მიცენ იცი შხამი. მე შხამი ტორჩი ჯობია რო ჩადოთ მოდიშ და ნეხში. ჯობია ნეხში იყოს. იმიტომ ნეხში არ მიიღებენ მაინც. ასეა, ერი როდესაც შეხედავს რომ ნამდვილი სახი გამოჩდება ვინაა ჩვენი მტერი, უფრო მეტად დავინახავ უფრო დემოკრატიული და თუნდაც ცივილიზებული მეტრი შემოსული. მეორე აღარ მოტყუდება და ძალაუფლება არ ექნება. ესაა ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომელიც მე ვიხოთ იმის აგეუნები რომ მე დღევანდელი პროცესები აი ამ იმგენდას საერთოდ არ მომწონს, მაგრამ ისინი თვითონ გააგებენ პასუხს, ვინც ეს ითამაშა იმგენთან ერთად ეს ნარკო დილერებმა და ნარკო მაფიამ და აი პოლიტიკოსებმა, მაგრამ ამის გამო არ კიდევნებით ჩვენ პირველ დონეზე რაც არ უნდა დავიდე, ჩემო ხალხო და ვთქვა ან სააკაშვილი, ან ზურაბიშვილი, ან მეორე ეს ჩვენი საკითხი არა. მე თვა დაალოცოს ერთის მეორე მესამე ხარიც. ჩვენ და შეხედოთ თავარ პროცესს. რო კიდევ ჩვენი მომავლისთვის რა უმჯობესი არის. და კიდევ ჩვენ ვართ იმ კრიზისში, სხვადასხვა იძულებით პროცესში ვაკეთე უნდა გავაკეთოთ ის რაც შინაგანში შეიძლება არ მოგწოს კაც, მაგრამ ის რომ არ გააკეთო მეორე დიდი მტერი შემოდის. ისევე წარსულში ჩვენზე უკვე დაბოღმილი ერზე 1000-ისა ძაგლები და ყურდება აკეთები და შურიზება იქნება გაათმაგები თუკი შემოიპარები. ამიტომ თხილად უნდა ვიყოთ. აი ჩემი აზრი რომ დამისვით შეკითხები პიურმა, ეს არის ჩემი აზრი დღეს წინა გიორგის მადლით. აი ჩემი გულად თქვენთვის მეცვა, მეთქვა. მე არაზოს არ მქონია შემთხვევა არც ერთ პოლიტიკურ პროცესებში, რომ შემსრულებელ შულებისთვის მეკადრებიოს, რომ შენ ამას მიეცი ხმა, ან იმას მიეცი ხმა, ან არ მიეცე ხმა. იმიტომ რომ ესა პიროვნული დამცირება კაცის. თქვენ გაქვთ აზროვნება, როგორც მე უსმენ, ჩემს უპირატესებს და ზოგჯერ მქონია სხვა აზრები, მაგრამ როცა მომისმენია ჩემი უპირატესების და მითხარვა რომ მათმა სწორი და წინ გახედული აზრი მომისმინე, ამიტომ მეც აი ეს აზერი მინდა რომ გადმოცეთ თქვენ. და ჩვენ ყველა იმ ასოთაგანი ვართ, რასაც საქართველოს ეწოდება. ყველას პატარა ერთი კაცის ტრაგედიაც ყველა ტრაგედია უნდა იყოს. მიხოთ იმისა რომ დღეს შეიძლება აი ესეთი დიდი რაღაც ეროვნული საქმეები ვერ გავაკეთოთ შეიძლება რომელიმე პირულ, მაგრამ შევდის ნამდვილი გულსადკენი არის რომ დღეს ხედავ რომ ჩემი ქართული ერი სკენი გადინება ხდება საქართველოდან. ჩვენი სისხლი და ხორცის მე კიდევ ქართულს რო ვიძახი, მე ამას არ ნიშნავს რომ ქართული ერონდო მე რატომაც ასუმაჩია, ჩემი ქართულები არიან აქ, ვინც მართმადიდებლებია ჩემი ეს სომხები იქნება, ოსები იქნება, აფხაზი ქართული ერაც ესენი, მე ამას ქართულს ვიძახი. აი არინა ხო ახლა ეროვნულ ოსია, მაგრამ ჩემთვის ქართული ეს მოგამი რა გაგებოთო. აი ჩემი აგერა მაგრამ ამაზე არ ქართულს რომ თქვენ დამცირებათ არ მიიღოთ ეს. იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის კავკასიელებსაც რომ ვამბობ, მე აგერ მეორე ხო გასოთ მარინა ქვიოდა იმას, აზერბაიჯანელი იყო. აი ლიას დედამთილი. არა. ბევრ ქართულს შეხარებებო, მე ჩემთვის ქართულია. მოგამი, აგაგებოთ. იჩემი არა, რასაც ჩემს პირად უსასინებელ შეყავს. გიმნარი ადამიანი შეეთობა იყოს. აზერბაიჯანი ეროვნებით. მაგრამ ღრმა მართმადიდებელი ადამიანი როგორც მოდებაც. აბა შეგვეციო წმინდა გიორგის მადლი. მეთმა ინებოს და წმინდა გიორგის მადლით არ მეცე შესაძლებლობა გორუნდებას და გამოიმარჯოს პირდაპირ. და მეთმა ინებოს წმინდა გიორგის ლოცვით მალე მოგვეცეს აზრი და გონი ქართველებს და მიხვდით რომ ეს გზა ჩვენი საქმე არ არის. ჩვენ გვინდა ისეთ ინსტიტუტი რომელიც ჩვენ ერს გენს გამოადგა ადრე, სწორი მაგალითი გვაქვს დავითის გზა, თამარის გზა, ვინ იყო ესენი მონა
მონარქია იყო. მონარქები, მაგრამ და როგორი თავდადებული. აი ამ გზაზე მივედოთ. იმიტომ რომ აი ეს პოლიტიკოსები ერთმანეს кайსაკეთებენ. აი თავისი ამ სიცვიერებით იმდენ რამეს აკეთებენ, რომ ვერცეთში ყველა ჭეშმარიტებას ვეღარ ხედავს კაცი და იმ დროს მივალთ, რომ ქართული ერი სწორედ მართლა მოვითხოთ მონარქიას და ჩვენ პატრიარქი იქნება თუ ჩვენ დიდ ერის ადამიანებს მართლა დავემოწმებით. ეს არის ჩვენი რეალური გზა. მეთმა დავრსოთ თათარებს. ამის შეკითხები ხომ არ აქვს? ა? ეს მარხა, ხო ერთმა. თევზი თახსნილი წერია. მე ასეთი ასრი გამიჩნდა, რომ არც იმას, არც ამას და ის ზუსტად. არც იმას და არც ამას მიარწმით ხო? აი რა სვამო, არც იმამაო, აი ზუსტად, აი ამისთვის რომ მომზადდეს ხალხი, რომ ეს მონარქია. ერთმა ერთი რამეა. მე მაგალითად არ შემიძლია, შენ კი არა. ჩემ თავზე ღერი თმა გავათეთრო და გავაშეო. ეს არისო ერი ერთობრივად ნელ-ნელად მე თვითონ ჩვენ შეხედავ და ჩვენ რომ მიხვდები და შევხედავ დღეს როგორ ავამიცი აი ერი რაღაც ჰიპნოზის ქვეშ ვარ. იყო ადამიანები რომ პიროვნულ მეზე დავედით, მე დაივიწყებ. ზვიადი გადაგვარჩეს. მოხდა მე შევარდანზე გადაგვარჩეს. მოხდა მე არა სააკაშვილი გადავედი. მე ივანიშვილის მილიარდები ეგონა. მე მახსოვს მე საჩვენებს მაგ მილიარდები დავუყო. მიაქცევ კურს საქმე შეხედავ. დღეს ახლა კიდევ ისევეთ ის წარსული დაtildeებენ და წარსულით უნდა ისევ ჩემოვიპარონ ეკლესიის ტრაფიკაცო. მე გეუბნებით აზრი ხო გაგაცო რა უნდა გააზრიო თავი. თქვენ არ ეფიქროთ წმინდა გიორგის რა დააკრო დეოკლეტიანემ. დეოკლეტიანემ თავის თავ დააკრო წმინდანი უზარ მას უფრო მეტე უფრო მიგიური მაგრამ ჩვენ შვილ მომავალისთვისა დავიტევთ კი რათ ვარ კი ამაზია ლაპარაკობთ. ამიტომ კიდევ გეუბნებით შემოპარული მტერი სხვა დემოკრატიის სახელ შემოგეპარებია, რა თმინდა მეთმა და დავგეფაროს კაცო. ეს ძალები კაცო. ვერ ჩამოთვლი ახლა რა თმინა, ბოდიშ და ამ მაგრამ სამწუხარო ისა მე კიდე გეუბნები რომ ამ ძალებმა იმგერი საქმე გააკეთა კაცო. ითამაშენ 1000 რაღაცეები, თვითონაც ეს. არა აღმიდეს, მე კიდე გეუბნები რომ ჩვენ გვაქვს აზროვნება უნდა გავიხედოთ წინ. თვითონ სწორედ ატიკრისეს ეს უნდა. აგ ზოლა კიდე გონ დარმოზის არც ივანიშვილისგან და არც აუშად სააკაშვილი ესენი არიან იმ ძალების მარიონეტები რომელსაც უკვეთებენ და აკეთებენ მათ თავის მე არ გააჩნიათ ის არ გააკეთებს ივანიშვილს სადაც აკონი ناشოვი გაუყინებენ და უტერება ყოფას კაცო არ გააკეთებს იმისას ამიტომ ის ავტომატურად შენი ერის საქმეს არ გააკეთებს შემიყვანა და ახლა ავიღეთ უბრალოდ ჩვენ ამიტომ უნდა ვიყოთ ღმერთს თუნდაც მეფე და იგი ჯო მეფესვი სამშობლო არის მისი ოჯახი კაცო გადახედეთ მაშინდელი ინსტიტუტი რო ნახ უბრალოდ ამას რომ ისეთი რამე იყო რომ თოდესაც ომი დაიწყებოდა თავა დაზნაურთა ოჯახებიდან კაცი ქუძე ასე უნდა გამოსულიყო ყველა ვიცი ხო კაცი ყველა მებრძოლებოდა და გელეხის ოჯახიდან ერთი გამოდი ერთ კომიდან ერთი კაცი უნდა გამოსულიყო თუ სასწაული არ ყოფს თუნ არის რომ თუ არა ვალდებულება არის ესე ისეთი იყო ეს რომ თვითონ ამ კომუნისტურ პერიოდში რომ ჩვენ მომშობოთ ასე არისო მიდი შენ ნახე და მეფეთა თავდადება და ჩვენი იმგენი თავდადება ნახე. ყველა დიდი წმინდანები ჩვენ რო ნახო ყველა თავადაზნაურობა და ასეთი ხალხი იყო, იმიტომ რომ ეს გზა იყო გამართლებული. ეს და ამზამ ჩვენ რატო გვემაღება დავით და თამარის ეპოქა. იმიტომ რომ მათი ცხოვრება რო ნახოთ, თამარ მეფის ცხოვრებას კითხულობდა ერთხელ ნათია და ერთხელ ოჯახშიას რო კითხულობდი, გასულელდები ჩემო ხალხო. ამ ხელა დიდი პიროვნებები იყვნენ. ამ ხელა უძლიერესი ადამიანი, მაგრამ თავის თავს არ ეკუთვნოდნენ. რაცაც სამშობლოსათვის ესაჭიროებოდათ. სულ არ უნდა ივანე რუსი მაგალითად სამარბეფის. მაგრამ რო გადახედო ეს ჩვენ ერთ ჭირდება და დღეს სადაა? აქ სამშობლოს აჭირდება, ეს რა ინტერესებს? რაც მის ოჯახს ჭირდება და მის შვილ მომავალს. ისე ძარცვენ დღეს საქართველოს ყოველი პოლიტიკური პროცესები კაცო. საერთოდ არ აინტერესებს კაცი რომ ტვინში ჩაუვა მაგალითად ნარკო ეს პროცესები და გამდეთ მასე შავზე თეთრი უნდა დაგემტკიცოთ ეს ალატია რა ეს კაცო მაგრამ ეს კი არა ყველაზე მეტ საშიში ყველაზე მეტ საშიში არის მეორე პროცესი ფაშიზმიც რა იყო ფაშიზმი რო ყოფილი კომუნიზმზე შემჩნი ხანა კაცო ევროპის ყველაზე დიდი განვითარება
ტექნიკის ხრივ, სოფლის მეურნეობის ხრივ, ფაშიზმს რო გაჩნდა ევროპაში, გერმანელებს და ფაშიზმს ძალებს არც იმ დროს ომის პროცესში და რუსები რო შეძებდნენ ზოგი ფილმები რო ნახო სულელდებოდა ამგეს რა უთუნდოდა ომი ფაშიზმს რო დაიწყენ ომი რუსების მიმართ, მაგრამ წააქეს ამპარტავნობა, წააქეს და რუსეთ ამერიკულ ამ მასონისტურმა ძალებმა რუსეთს წინამდებ. 39 წელს მთლიანად უკვე ყოფა უტირენ აი ამ ძალებს შიგამ სტალინის და მისმა გარემოცვამ. და აღარ გაახარა ეს ძალები, მიხვდნენ და აღარ გამოუვიდა თვით რას უნდა ჩანაფიქრი. ამიტომ მე ფაშისტს დააწყებია, მომიტო რა რა თუნდა და ცხოვრება ჩაცმა დახურა ყველაფერი ნორმალურ უნდა თიმეს. მე როცა ხედავ აღჩენდება იქ უნდა გაიყო. უნდა მიხვდე კაცო. ხოდა ამიტომაც ჩემო ხალხო რო ეკონომიკურ თვალსაზრისით თუ შეხედავთ, ბოლშევიკებს ფაშიზმი ჯობდა თვითონ, მაგრამ ფაშიზმი არა მარტო იმით იყო, რომ ესენი აი არამედ იქ იყო ის მოწვალებულობა, რომელიც ყველაზე მეტად საშიში იყო მართმადიდებლური სულისათვის. ამიტომ დიდი მამებს კიდევ გეუნებ, თუნდაც მიტროპოლიტი ლივიისა ილიამ ჩაიკეტა ნაპრაშპი და წერია და 1000 დღე და ღამე დაეწყო მართმადიდებლურ რუსეთზე ლოცვა. კომუნისტებზე კი არ დაიწყო ლოცვა და ეკლესიის მდევნელებზე კი არ დაიწყო ლოცვა. ამიტომ უნდა შეხედო რომელი ძალა მოგიტანს ეკლესიის ზიანს, მათ საქმეებს, მათ გამონათქვამებს უნდა შეხედო კაცო. მე არ გეუნება ხმა არ მიცე რომელმეს აზრომ მე კიდევ არ ზურაბიშვილზე მომდის გული საუშად არა და არც ვიდეო ერთი ამოს ლათინიურ მეორე ამოსი, მაგრამ საქართველოს შეხედოთ კაცო. ის ძალა რო დააბრუნდეს და რას დაგვიწყებს ამას უნდა შეხედო. მოგამიგე. თუ აიმას კი არა ამგენი სიგი პლანა პლანაცია მაინტერესებს მე კაცო. და უბანი უბანს აღარ გავს. ერთი ომი დაგჭირდა მამაილარიონს იმგეს რომ ზოგი ისე წავიდა მრევლმა დაიწყო პლანის მოწევა ზოგიერთ მაგაცო. და აღვირახსნილობა უბანში. ეს კი არ მინდა მე. მილიციას ხელფეხი შეუკრე. და ყველაზე მეტი ტრაგედია სწორედ ის არის რომ ის სტრუქტურა რომელიც უნდა ებრძოლოს ამ სტრუქტურით მიერ იქნა დაყენებული ეს პლანის პროცესი რეგალიზაციის ამ პროცესის პარლამენტში. ესა ტრაგედია. მაგრამ ამას კი უნდა შეხედო. შენ საქართველოს რა გამოადგება? ეკლესიის დევნა ჩვენ მართულ სულს. ამას უნდა შეხედო შენ მოხალხე. ბოიკოტი როცა გამოცხადდა, იქ უნდა გამოუცხადო. ახლა ბოიკოტის რო აღარაა. იძულებული ხარ უნდა აირჩიო ის ზალა ისევე თუ გადარჩე მეორე ზალისგან. და თუ არ გადარჩებით, კიდევ გეუბნებით. შემოპარული ზალა უფრო მეტი საშიშია. მე რაც უისმინე და რასაც დავინახე, იმას ხარდები. მე თან დავსვით.